ნდიაის რა მოკითხვაში მათეულობით კითხვა შორის რომელიც რესპონდენტებს დაუსვეს არ ფიგურირებს კონტროლის პალატა. დღეს ჟურნალისტებმა კვლევის ავტორებს შეკითხვა დაუსვეს, რატომ არ დაინტერესდნენ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიმართ საზოგადოების განწყობით. ნდიაის ქართული ოფისის ხელმძღვანელი ლუის ნავარო ამბობს, რომ კითხვის შედგენის დროს ფოკუს ჯგუფებს ამ საკითხით დაინტერესება არ გამოუხატავთ. საპარლამენტო არჩევნებამდე ნდიაი კიდევ ერთ კვლევას ჩაატარებს. რაც შეეხება პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს, ინსტიტუტი მას მომავალ კვირას გამოაქვეყნებს. გლობალის ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებული მოვლენები ან ქართულ ბანკის დაყადაღება მას შემდეგ მოხდა, რაც კითხვარი უკვე შედგენილი იყო ან ველში იყო უკვე კვლევა გასული. კიდევ ერთი მიზეზი, როდესაც აპრილში ფოკუს ჯგუფების კვლევა ჩავატარეთ, მოსახლეობის უმეტესობამ იცოდა კონტროლის პალატის არსებობა, თუმცა არ იცოდა მათი საქმიანობის შესახებ. შესაბამისად კონტროლის პალატასთან დაკავშირებული შეკითხვები ამჯერად ვერ მოხდა, თუმცა მომდენო კვლევისთვის ალბათ ეს კითხვები კითხვაში შეტანილი იქნება.